გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ სანდრო თურქია. დაუბრუნდით დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით ჩემს აქაზე, ფსიში. ახალი განახლება როგორც იცით და ჩემი აკაუნტი აი ასე გამოიყვება, ძალიან დიდი ცვლილებები. ედენ აზარი, გრიმალდო, აკე, დონარუმა, ნესტა რომელიც დავაგდე 107-იანი, ახლა კი მყავს 111-ზე. ხულიან ალვარესი 106-იანი, პარეჯო, ბეკემი, ბეუმო, მაიკონი, 109. აი ეს სამი რომ გამოვაკლო, მაინც არ იცვლება. ნესტას დაგათვალიერებინებთ, ნესტადები აქვს. ნუ ცოლს დატყა არც მოითხოვება მეორე, მეტი. ახლა ისინს არც დავიწყებ. როგორც იცით, გამოვიდა აი ახალი სეზონი. აი აქ უყურეთ პაზლებში. ხო შეგიძლია ამით გააკეთო და აი აქ შეგიძლია იყიდო ფეხბურთელები 300-ად, 300-ად, კიდევ 450-ად, 300-ად, 650-ად და რაღაცა. ეს არის კლასიკის, მერე როკი და სიმღერების იმისა. 285 მაქვს. მე მინდა აი აქამდე შევაგროვო. დე ხეა. დე ხეა რომ ვიყიდო მეკარე. იმიტომ რომ კარში მყავს დონარუმა 104-იანისა და 105-იანი. მაგრამ აი ახლა დააკვირდი. დე ხეა რო არ ვიყიდო და ვიყიდო პედრო 105-იანი. კარში ისა მარჯვენა შემტევი მყავს ბეუმო 104-იანი, ანუ იგივე გამოდის. სერხიო ბუსკეტსი არ მინდა ეხლა. და რა ვიცი. მაგარი იქნებოდა ოდეგორამდე, აი ოდეგორ რო შევაგროვებინე ოდეგორის ან ბარნსი. კარგი იქნებოდა თან უყურეთ, აი აქედან ვიღებ კიდე კლასიკიდან 200 ვიღებ ამას. მას ვლებ 16 და უკვე 13 სამი დამრჩა. 13 მაქვს და აი ამ 200 ვიღებ. ამ 200 ავიღებ, აქ მექნება 485 და 500-მდე ავა. და რო არ ვიყიდო ბარნსი მართლა. კაი სტატები აქვს. არ ვიცით. მას ახლა გადავწყვეტ. მაგრამ იქამდე აი ესე გამომიყვება ჩემი აკაუნტი. ეს არის იქნება დღეს ჩემი აკაუნტი, ახალი განახლებული აკაუნტი ეს ნახოთ. მოდი ვნახოთ. ნესტა, როგორც გითხარით, განახეთ. აკე ის განახებთ, მოდით. აი აქ ესე გამომიყურება 129, 139, 112, 109, 163, 114. კარგი სტატები აქვს აკე ძალიან. ედენ აზარს განახებთ. ნახებთ. 90 ახლა ნაკლები აქვს, ძალიან ცოტა აქვს, მაგრამ რა უშავს. რაღაც დრიბლინგი აქვს 138, 118 პასი, 130 ეს და 112 შუთინგი. ნუ კარგი სტატები აქვს მაინც. ვან ბასტენი იცით, მაგრამ მაინც ყველას განახებთ. ხულიან ალვარესი, ისა ვან ბასტენი. ვან ბასტენი იცოდეთ ისედაც 136, 136, 102, 128, 59, 99. ის ხულიან ალვარესი. ხულიან ალვარესი ახლა. აა სკილ პოინტი მქონია დაჟე დარჩენილი? პასი ფიზიკალს არ პასს მივცემ ახლა მე ამას. ფინიშერ, ფინიშერ. ფინიშერს ხო არ მივცემ. ხა დავაი ფინიშერ. ფინიშერს მივცე. და წესით ეს უნდა მემატებინა ხულიან ალვარესი ასე გამოიყურება 106-იანი რომელიც ექსტრა ტაიმიდან ავიღებ. ექსტრა ტაიმიდან დამიგო ეს. ძალიან კარგი სტატები აქვს მასაც და აი ამის ან აი ამის დონარუმას ან ბეუმოს შეცვლას ვაპირებ. რომელიმესას. იმიტომ რომ ორივეს ერთად ვერ შევცვლი. ფიზიკა აქვს 102, 139, 59, 122, 125, 137. ესე გამოიყურება ჩვენი ბეუმო. მერე გადავედით ბექემზე. ბექემი არის 194, 114, 109, 133, 123, 89, 98. პარეჯო 110, 103, 129, 125, 103, 100. აი ეს სტატები აქვს. გრიმალდო. როგორც იცით, ჩვენი გრიმალდო არის ძალიან კარგი სტატები აქვს მას. და ყველა იმას არ შევძლით. ფიზიკა 89, აი რა უშავს. დარტყმა 96, 124 პასი, 124 ფეისი, 126 დრიბლინგი, 120 დაცვა. და ეხლა ვნახოთ მაიკონი ბოლო. აი მაიკონიც ასე გამოიყურება, ძალიან კარგია, 132 ფეისი, 139 დარტყმა, 114 პასი, 126 დრიბლინგი, 127 დაცვა და 108 ფიზიკა. ძალიან კარგი გუნდია. მაქვს, ჩემი აზრით. და ეხლა თუ შეგიძლიათ რომ კომენტარებში დამიწეროთ. ეხლა რომელი შევცვალო? აი ეს, ანუ 104-იანებიდან შეცვალა მაინც პირებ. აი ეს შევცვალო ბეუმო. აქ დავაყენებ 105-იანს, 104-იანი ხო მაყვევს და 105-იანს დავაყენებ ბეუმოს. თუ დონარუმა რომელიც 104-იანია და 105-იანს დავაყენებ. თუ ბექემი რომელიც 104-იანია და 106-იანს დავაყენებ. ეს დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად მეგობრებო. უცილებლად, აქტივი საერთოდ არ გვაქვთ. და ბარემ წაარტყ ერთი ხელიც გამოწერს ღილაკს და გააქტიურეს არის ღილაკი. მიდი ბარემ. უცებ გამომიწერეთ და დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. ლა ლიგას სეზონი ახალია, ესეც როგორც იცით. გავიღე რამდენიმე ფეხბურთელი მჭირდებოდა გადასაცვლელად და ასე. შემდეგ აი აქ ეს 400 ავიღე. ეხა მოდი ნახეთ. სამი რო ვითამაშო, სამ მასკერანოს არ მაძლევს, მაგრამ ვითამაშებ. ვითამაშებ და მერე შემდეგ რო შეიძლება სეზონი მაგისთვის მექნება ნათამაშები და მაგისთვის დამიკლება 100, მხოლოდ. საღები გვაქვს 300. ძალიან ბევრ ლიგა პასს გვაძლევს, ლიგა პასს. პასის იმას. და აქ ვიღებთ ეხლა ესეც არაფერს საერთოდ. ეს როგორც იცით, ეს რო დავიმატა. ერთივეს აქ. აქ აიღებ ვიდეოს უყურებ და 160 აიღებ, აქ ამას, აქ კიდე იყო რაღაცეები და მოცემს ბოლოს აი ამებს 300, აქ პაკიდან შეიძლება რამე დაგივარდეს ფეხბურთელი, ნებისმიერი და ასე, მოდი გადავიდეთ პლეიზე. როძე ფინალ, როძე თუ ფინალ. ეს არ მეთქვია ჩემპიონთა ლიგის. ჩემპიონთა ლიგაზე აქ მაქვს 85 ეს. იმას მალე ავიღებ, უბრალოდ ეხლა 98 რო აი დააგდოს მართლა მოვაფრენ. 85-იანი. ამ პაკში ზუსტად არ არის მე მგონი. აი ეხლა ამას დავხურებ და ამას ვიცავს, ანუ გასაგები, აი ესენი გავიღე. ესენი მაქვს საღები არის. კარგით მეგობრებო. სოქ პასი, ანუ ჩემპიონთა ლიგის პასია ეს. გამოვედით ჩემპიონთა ლიგიდანაც, ჩემპიონთა ლიგის სეზონიდანაც. აი ეხლა რა მდგომარეობს ეს. ანუ აქ ბოტი ითამაშებით და აიღებთ აი ამებს. აი არაფერი მაინც. რა რო გითხრათ. სკაუტინგ კი ალბათ იცით, აქ ლა ლიგას ან რამას ирჩევთ, რომელიმეს და მასკერანო შეგიძლიათ ორი აიღო და ფული კიდე მილიონი და ჩელენჯ მოდში ეხლა დაიმატა ასეთ რაღაცა. ანუ აი ეს გავხსენი დავხურე. მასკერანო იყო და არაფერი ჩელენჯი არ არის ეს ჩემთვის, მაგრამ და აი ამასაც დავხურავ ძალიან მალე. ახლა რომ გამოვა. რომ ჩარტლოვანი ეს ნაყიდი მქონდა, მაგრამ არაფერში არ მჭირდებოდა და არც გამომადგებოდა. ოთხჯერ გაძლიერებული იყო 104-იანი და ეხლა შევიდეთ სად? სტორში. აქ როგორც იცით ძალიან კარგია ეს განახლება, აი 2500-იანს არის 100-დან 107-მდე. ხოლო 3000-დან 102-დან 107-მდე. აი ეს 100-დან 107-მდე დავაგდე ეს 107-იანი ნესტა. ტოპ ევენტს. ახლა აქ არ მინდა და მაქტომინეი 7-იანი ის, აი ის ქარდი მინდა ძალიან. აი ეს ქადი მინდა ძალიან შვილიანი, აი ესეც, აი ესე მინდა ან აი ეს. რამელი მინდა ძალიან. აი 100 ვერ სილვერში ვედი. მოდიშით, აი უყურეთ, აი ეგ ალბათ თქვენ გეცოდინებათ ჟისალენსი, ცნობილი ეს იუთუბერია, ეს თამაშობს. ცნობილი იუთუბერია ჟისალენსი, აი ეს აქვს ჟისალენსის გუნდი არის ასეთი, დონარუმა ზუსტად ჩემნაირად, სტემი მეც მყავს, ოღონდ სამი და აკე მყავს, მაიკონი, ტურე, სალაჰი, მბაპე, პედრო გონსალესი, პალმერი, ბექემი, გრავენბერხი, რობერტო კარლოსი. ეს ყავს 109 ყავს გუნდი და მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ, დაუნიშნეთ ჟისალენსი, ძალიან მინდა რომ გაიგოს და მინდა რომ ვითამაშო ჟისალენსი, მინდა რომ გეთამაშო. დიანას გაიგებს ჟისალენსი. დღევანდელი ვიდეო უბრალოდ იყო აი ამაზე. კომენტარებში დამიწერეთ, რომელი ფეხბურთელი ავიღო იქ პაზლებიდან. და ავიღებ და კიდევ დაწერეთ ჟისალენსს რომ ითამაშოს ვანიშნოთ. ნახვამდის მეგობრებო, ეს იყო სულ ჩვენი ვიდეო. გამოიწერეთ არხი.